Săgamăm șudă bici, am etchiri arhizete și așa informații gămușeba eco. Achalam webs Sirușo Antoniani gagat snopt tremandel gămușeba și tcoi nehaft. Omis meșvide dre Ucraina și ocupanteba oriatazi samokalakop irimokles. Ახალგაზრდები უკრაინისთვის ახალციხელი მოხალისეები ომის შედეგად დაზარალებული უკრაინელებისთვის ჰუმანიტარულ ტვირთს აგროვებენ. Ომიკრონის გავრცელების პარალელურად ბავშვებში ცრუ კრუპის შემთხვევებმა იმატა. Omis meșvide dre Ucraina și Volodymyr Zelenskis administrației Sucevlis Tkmit, Rusăti și Arabis Ucraina și Șeciudan meșvide dres Ucrainului Jarib Irvelat Kadavida Șetevaze. Misiganți ca debit Ucrainului Kvedana Opi Șetevaze, Donbass și Gorilovka Skareuba și Ebrzuian. Ucrainist sa gangebo situație bisam sahuris, tnobit mascem de creat su Rusăti Ucraina și Șeicira, ocupant de ma oriata si samokalakop irimokles. Sau mari mokmede bebis paralel urad Rusăti stuizdat asebuli sancție bi kvernis economica standatan azaraleps. Evrocavșuris განცხადებით Swift-idan 7 რუსული ბანკი გაითიშება. Ქალაქ ენერგოდარში ადგილობრივებმა გზა გადაკეტეს, რათა ოკუპანტებს გავლის საშუალება არ მისცენ. Რუსებს ატომური ელექტროსადგურის ხელში ჩაგდება სურთ. Უიარაღო მოქალაქეებს მისასვლელი გზა ცოცხალი ძალით აქვთ ჩაკეტილი. Რუსეთი უკრაინაში 24 თებერვალს შეიჭრა. Გზოლები რამდენიმე ოლქში მიმდინარეობს, თუმცა ოკუპანტები უპირატესობის მოპოვებას ჯერ ვერ სადახერხებენ. Sursati medicamentebi ტანსაცმელი ახალციხეში ამბობენ, რომ რუსეთის აგრესიის პირისპირ დარჩენილ უკრაინას საქართველო დროულად და ეფექტურად უნდა დაეხმაროს. Ამის გარდა მოსახლეობის აზრით უკრაინელებისთვის ახლა მნიშვნელოვანია მორალური მხარდაჭერა იმ ქვეყნისგან, რომელსაც რუსეთი თავს 2008 წელს დაესხა. Ადგილობრივების ნაწილი იწუნებს საქართველოს პრემიერ-მინისტრის მოზომილ განცხადებებს და მას ხალხის პოზიციად არ აღიქვამს. ზოგი კი თვლის, რომ მთავრობის არ გაღიზიანების პოლიტიკა ოკუპირებული ქვეყნისთვის სწორი ნაბიჯია. Მოქალაქეები ამბობენ, რომ უკრაინას და საქართველოს საერთო მტერი ყავს და არც წლების განმავლობაში გამოვლენილი უკრაინული ხალხის მხარდაჭერა უნდა დაგვაუწყდეს. Არც არავინ არ თხოვდა პრემიერს, რომ რამე თქვიო. გაჩუმებული იყო და ყოფილიყო რა. Am făcut la არ იქნებოდა. Vito mașinile, რო ombi, da, agața, da, lulebi, și mutriele, ule, sa, da, rie. Ager și musulier, rie, uke, ar sta în da, ar sta în modie, ne modie. Meti activ ruba, mara, ar fi bine, da, e clar, ar sta din dat, da, ar ce am furi sa vad. Escoela somia, didit iranis, ținea, degec, martopira, da, ce mi subiectul, iar zriar, arista, la ce hebe sa cartuelos, maximalul ad gordit unde daud, că am mezobel, modzme, ers, nebismieri, nebismieri dahmareba, ikneba, arvici, dres, sicocchlist, olpasi, arvici, medicamente, ikneba, titolari, ikneba, șegrove buli. Eu văd, o presagă, te-am zis, tauro baroc, o frita e hmaros, magal te-a chimit, m-a tu gata, zgoda, s-a asla, ce-o vieră, dar și s-a gata, și redgan, pandemie, perioada, da, ufla, ce-o vieră, că anas, m-a martus, heli, asa, tu i se da, e hmanen, medicamente, vitez, da, sa-i ro, nu te vitez. Reci ca sa kete vili, ai mers, sa kete vina, uite. Mereu promit unde găsesc. Mesi pentru sancțiile observat așa ceva, dar acolo ai navart, susți că ai navart, dar cu a cam și să zile bloba, magram. Și guidele as xoara gat se bici da vechmaro. Mohalisi a xoara vina rat zalepsta. Tau ianti sorul it mi dian, dar elementarul iamash mai tau nu şa ușalut xeli. Samart xuino gans xade be biac tau robas. Romel sa arari şe cerebul xalxtan. Ძალიან სამარცხვინოა იყო რაც თქვა ღარიბაშვილმა. Არასწორად გამოხატა ძალიან თავისი პოზიცია, მაგას ჯობდა საერთოდ არაფერი ეთქვა. Ხალხმა მაინც უნდა ვთქვა სწორად ის აზრი, რაც გაგვაჩნია. Და არ უნდა იყოს ერთი ადამიანი, არ უნდა ამბობდეს 3 და 3.5 მილიონი ადამიანის აზრს. Მედიკამენტები, ექიმები, სისხლი ეს ყველაფერი საჭიროა ახლა ომია და ეს ყველაფერი ჭირდება უკრაინას. Ჩვენი თანადგომა ჭირდება კიდე. Ის ვისაც წასვლა უნდა იმას არ უნდა უგზავნონ. კი მართალია ეს ცუდად ჟღერს და ვითომ ომში ჩათრევას ნიშნავს. მთავრობას ცოტა ისეთი პოზიცია უკავია, რომ არც მწვადი უნდა რომ დაწვას და არც შამფური. რაც თორმა მოთქვემით უნდა დავეხმაროთ. მედიკამენტებითაც, ფულითაც, გულითაც ყველანაირად შეგვიძლია დავეხმაროთ. სოომარი მოქმედების გარეშე. მთავრობას უკავია მე რაც მგონია ნორმალური პოზიცია.
sau umbar, mocpedeba și normalul de blocat, tu fii nauzi, mi-am vrut, acasare cu sara feri, cuentan, sa cartelul. Dar o cortă seti, tu fii nauzi ca plena, da, am chela halki, ca da, bana, upro, cu aria acces, mă hrănește, nu știu, mi-a să-mi gun. Gvercit goma, kiva, tono, mohali se, vita, slovo, magram, gaițuia, prezident Maige, da, maribat, zalian, cargira mea. Dar mă uit, gnu, ce-n tavidan. Ce rogor gvici, dar va, odiata, slovat, elși. Ai e greu, unde ai matat cu el, cit gumat. Verți am tunem ce am taurubas. Imitorul ima irvelat, cam au dat torat cu Ucraina, smereu sa cartelul ăsta Moldova schenbar. Vela tavis tau sub scrile, vă rog, uite. Tu că mi-e și odlet, au ideea asta, da, e maros. Ola Mughalat este საქართველოს ომის დამწყების მსურველ სქელოდებით პარლამენტის წინ. Am și nearsis posti social urcălși Samsqa Javakhetis municipalitetebis pirvelma pirebma da tvitmartvelobis tanamshomlebma gaaziare sam statusit isini Tbilisi Rustavelis gamzirze mimdinare akcias ekhmaurebodnen, sadats shekrebili mokhalakheebi Ukrainashi Rusetis sheiaragebuli zalebis shejras da am protsesisadmi საქართველოს მთავრობის პოზიციას აპროტესტებდნენ. Postis mihedvit statusis avtorebi pikroben rom Ukrainis solidarobis შეკრებილ ხალხს ომის დაწყება უნდა. Ახალციხის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ დავით აბატაძემ პოსტი შემდეგი წარწერით გამოაქვეყნა. Სირცხვილი ყველას, ვისაც ომი უნდა ქვეყანაში, ღმერთმა დაიფაროს საქართველო. Პოსტერი პირად გვერდებზე ასევე გააზიარეს ახალციხის მერიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა, ბორჯომის საკრებულოს თავმჯდომარემ და მერმა, ასპინძის საკრებულოს წევრმა ქართული ოცნებიდან. Მეცხრე არხი ყველა მათგანს დაუკავშირდა, თუმცა ჩვენს სატელეფონო ზარებს მხოლოდ დავით აბატაძემ უპასუხა და აღნიშნა, რომ მოღალატეებში არა აქციის მონაწილეებს გულისხმობს, არამედ იმ პოლიტიკოსებს, რომლებიც შექმნილი მდგომარეობით სარგებლობენ. მოღალატეებზე მოცები გასაგებია მეტი, მაგრამ დანარჩენებს ცოტა მეტი ზომიერება გვართვის მეტყვიერია. მას გულისხმის ადამიანები, ვინც მიდიან მერე აჟიფათ ამ აქციებზე ნებისმიერ რეაქცია რომ იმართებოდა, მოუწოდებენ ხალხს უკვე ანტისახმელებრივი ქმედებებისგან დახლა. რავი, უბრალო მოქალაქეები არ იგულისხმება მაგაში, მაგაში ის ძალები იგულისხმება, ვისაც მე გამოყენება უნდა ამ ძალები და სახელმწიფოს ფინანსთან ხალხი საკითხებს და ვისაც რომში ჩათრევონ ჩვენი პროვატდა მთელი ამბავი რო აი რატო საქართველოს არ უერთდება ამ სანქციებს, ამ იგულისხმება ვისაც ეგრო აი უბრალოდ აბა მოღალატეები ხართ კენიტიკეთ კიდე იმით აქცევდება ესე ჩაერი თვითმართველობის წარმომადგენლები ერთდროულად დებდნენ ამ ფოტოს. ეს ფოტოს მოეწონა და და ახალგაზრდები უკრაინისთვის ახალციხელმა მოხალისეებმა ომის შედეგად დაზარალებული უკრაინის მოქალაქეების დასახმარებლად კამპანია დაიწყეს. ახალგაზრდები აგროვებენ მედიკამენტებს, ტანსაცმელს, არამალფუჭებად სურსაც და ჰიგიენურ საშუალებებს. საქველმოქმედო აქციის იდეა ადგილობრივებს ეკუთვნის. მოხალისეები აგროვებენ ყველაფერს, რაც რუსული შეიარაღებული ძალების მიერ დაზარალებულ მოსახლეობას დაეხმარება. მოხალისეებს შეუერთდა ახალციხის სამხატვრო სკოლის ადმინისტრაციაც, რომლის შენობაშიც ნიფთების შეგროვება დაიწყო. ნებისმიერ მსურველს შეუძლია აქციაში ჩაერთოს და უკრაინაში გასაგზავნი ჰუმანიტარული დახმარება. კეცხოველის 6 ნომერში მიიტანოს. Დღეს ჩვენი ახალციხის ახალგაზრდების მიერ დაიგეგმა საქველმოქმედო აქცია ვეხმარებით უკრაინას ჰუმანიტარული ნივთებით და გელოდებით ახალციხის სამხატვრო სკოლაში. ახალციხელმა ახალგაზრდებმა გამოხატეს სურვილი, რომ დაეხმარნონ უკრაინელ ხალხს, რითიც შეძლებენ ჰუმანიტარულ ტვირთს გულისხმობ და რა თქმა უნდა ჩვენი სკოლა, სამხატვრო სკოლა უერთდება მათ თხოვნას და გარდა იმისა, რომ შენობას დავუთმობთ, მათ ჩვენც აგვიმაღლეს მოტივაცია იმისათვის, რომ ჩვენც ჩავერთოთ ამ აქციაში და სამხატვრო სკოლაც პედაგოგებთან ერთად ჩვენი მოსწავლეებით შეუერთდება აი ამ კარგ საქმეს და პატარა წვლილს შევიტანთ უკრაინელ ხალხის დასახმარებლად. უკრაინაში რუსეთის შეტევების პირველი და მეორე ეტაპი ჩაფლავდა, ამბობს გენერალური შტაბის უფროსის ყოფილი მოადგილე ახალციხელი ლაშა ბერიძე. პოლკოვნიკსავს მოლოდინი, რომ იქნება დიდი მსხვერპლი და დანაკარგი, მაგრამ ოკუპანტ ქვეყანას კიევის აღება იმაზე მეტად გაუჭირდება, ვიდრე ეს ერთი შეხედვით ჩანს. მისი თქმით, რუსეთის მოლოდინი მიიღო შეშინებული მთავრობა და მორალურად გატეხილი უკრაინელი ხალხი არ გამართლდა. საკმაოდ მძიმე სიტუაციაა, ანუ პირველი და შემიძლია თამამოთქვა მეორე ეტაპის რუსული შეტევის ჩაფლავდა, არათუ დამარცხდა, ან მათ ვერ მოახერხეს ვერანაირი უპირატესობის მოპოვება, ვერ მოახერხეს, რომ უკრაინის მთავრობა შეეშინებინათ, ან ხალხი პანიკაში ჩაედოთ, ჩვენ ამას საერთოდ ვერ ხედავთ და პირიქით ძალიან მობილიზებულია საზოგადოება, ძალიან მობილიზებულია მთავრობა.
ეხლა უკვე ცდელობა მიდის, რომ აი დანარჩენი ძალების, რომელსაც ემატება ბელორუსიის ეგრეთ წოდებული შეერაღებული ძალები, რაღაც მასირება მოხდეს კიევის გარშემო და გარკვეულ წარმატებას მიაღწიონ. Პირველი, მე გეტყვით ახლა რაღაც უზარმაზარ სატანკო კოლონას გვიჩვენები, რა თქმა უნდა ეს საშიშია, რა თქმა უნდა ცუდი იქნება, მაგრამ სატანკო კოლონები ამ შემთხვევაში არ იგებენ, ამ შემთხვევაში ყველა ომს იგებენ ადამიანები, რომლებიც ტანკში ზიან, ისე არაპირდაპირო ვთქვათ, რასაც ქვია რა, ხო და ჩვენ რო ხედავთ უკრაინელი შეერაღებული ძალების, უკრაინელი ხალხის მოტივაციას, ეს სხვარამეა და ვიდრე დამპყრობლების მოტივაციას, რომელსაც ჩვენ უყურებთ კიდევ ვიძახი ეს შეერაღებული თვალი. ამიტომ მე მჯერა, რა თქმა უნდა, ძალიან მძიმე ბრძოლების გადატანა მოუწევთ ომში, ეხა წინასწარ მეტყველება ცოტა რთული საქმეა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უკრაინელი ხალხი მიაღწევს წარმატებას. მაგრამ როგორ განვითარდება მოვლენები, რა თქმა უნდა, ეს სათქმელია. რაც შეეხება ეხლა ამ მასირებულ შეტევას. რატომღაც აქამდე თავიდან პირველ ეტაპზე რუსებს არ ჰქონდათ როგორც ესეთი მიზანი, რომ მაინც და მაინც კიევი აეღოთ პირველ რიგში, მათ უნდათ ხარკოვი აეღოთ, მათ უნდათ სამხრეთ ქალაქები აეღოთ. ეხლა აშკარად ისკვეთება, რომ მათი ძალისხმევა კიევისკენ არის. მე მინდა გითხრათ, რომ პირველი არამჯერასო კიევი ადვილად დაეცვა, ეს ძალიან დიდი მეგაპოლისია, ჯერ ერთი მოსახლეობით, შემდეგ კიდე სადღაც 4 მილიონზე მეტი თავისი შემოგარენი პატარა ქალაქები. შემდეგ კი ტერიტორიით არის ძალიან დიდი, რომ წარმოიდგინოთ დაახლოებით საქართველოს ხელაა კიევი თავის შემოგარენი ქალაქებით რა. ამიტომ ამაზე ეს კონტროლის დამყარება წირდება ძალიან დიდი ძალა. რუსულ ძალას ახლა რასაც იქ ჩვენ ხედავთ, აი მაგალითად პარალელი რო გავავლოთ ჩეჩნეთის პირველ ომთან, გროზნის ასაღებად სადღაც 150,000 შემტევი ჯარისკაც ყავდა რუსებს და თვეზე მეტი დაჭირდა გროზნი რო აეღო. რა თქმა უნდა, იქაც ზუსტად ეს იყო, რომ ჩეჩენი მებრძოლები შეუპოვრათ იცავდნენ თავის ქალაქს. აქაც ია უფრო მოტივირებული, უფრო კარგად შეერაღებული, რომელსაც საერთაშორისო მხარდაჭერა აქვს, ასეთ კიევს უყურებთ 4 მილიონიან ქალაქში, სადაც მოსახლეობის დიდი ნაწილი, მათ შორის არა მარტო კაცები, ქალები და ბავშვებიც კი უნდა მგონი, ძალიან გაუჭირდებათ. ძალიან გაუჭირდება, დიდი მსხვერპლი იქნება რა თქმა უნდა, მაგრამ მე მჯერავს, რომ ვერ აიღოს. მოდი ახლა ის სცენარიც გამოვიხილოთ, თქვა და აიღეს კიევი, მერე რა, ამით არაფერი არ მთავრდება. ანუ უკრაინული წინააღმდეგო გაგრძელდება და გაგრძელდება ძალიან დიდ ხანს, მათ ბევრი დიდი ქალაქები აქვს და საბოლოო ჯამში მაინც შეძლებენ ოპერატორებს მოპოვება. რაც შეეხება ახლა ესკალაციას, ესკალაცია მიმდინარეობს პროპორციულად, რატო აქ პუტინმა მაგიდაზე დადო ბირთული შანტაჟი. ყველა ცდილობს, რომ ძალიან სწრაფად, ძალიან ესკალაციურად აღდეს პუტინი კუთხეში და არ ხნას ისეთი რამე, რაც გამოიწვევს ამის პროვოცირებას. ანუ ამ ჯარების დამარცხება, მე ვფიქრობ, რომ მოხდება მეთოდურად და ესკალაცია იქნება რუსების მოქმედების პროპორციული პირველ ეტაპზე. შემდეგ უკვე ვიხილავთ, როგორ გაგრძელდება მოვლენები, მაგრამ ეს არის რაც შემიძლია გითხრათ ახლა არსებულ სიტუაციასთან. ძალიან ძნელია რაღაცა დამალვა, იმიტომ რომ ყველა ადამიანს უკავია მობილური ტელეფონი, გადაიღებს ყველაფერს, ატვირთავს ხუცუში, თელსოფლიოს ეწოდება ხუცუში, სად რა ხდება. ძალიან ძნელია და იმიტომ ჩანს ქაოტური სიტუაცია, რომ ქაოსია. ახლა რაღაც ბევრ ამერიკულ გამოცემებს კითხულობდი დღესდღეობით, რუსულსაც თვალს ვადევნებ, ნუ რაღაც რა თქმა უნდა ეს დიდი კოლონა, რაღაცა ეს მეორე ტალღა, დამიჯერეთ, რომ როდესაც ასეთ ოპერაციას ატარებს, შენ საუკეთესო ჯარისკაცებს მეორე ტალღაში არ ინახავ, მას პირველ ტალღაში უშვებ, ხო და პირველ ტალღამ ვერაფერი ქნახა, მეორე ტალღამ და ბელორუსმა ჯარისკაცებმა რა უნდა ქნან? უბრალოდ როგორ არის დავენ, ბევრ დაზიანებას იქნება, ბევრ სხვას გამოიწევენ, მაგრამ წარმატებას მიაღწევენ, მე ეჭვმეპარება. რაც შეეხება ხა პუტინს, აქ პრობლემა რაშია, იცით რომ ეს არის დიქტატორის მინუსი, რომელიც უკვე რაღაც იზოლირებულ, რაღაც შიზოფრენულ ავტოკრატად ჩამოყალიბდა. მას სიმართლეს ვერ ეუბნებიან, ან ვერ გადმოსცემენ. ეს სერიოზული პრობლემაა სხვათაშორის. ავტოკრატიული მართლობის კრიზისის დროს ეს სერიოზული პრობლემაა. ამ რამდენიმე დღის წინ რაღაც სულიად შემთხვევით ჩემს მეგობართან ერთად უყურებდი, ის რა ქვია, კინოს, ნაც როგორ ეცემოდა ბოლო დღეებში ნაცისტური გერმანია და იქ ჰიტლერი რო იძახს, დას ის მაინე ვილე, თუ უკვე გასული იყო კაცი მომსახურების ზონიდან, ანუ ბუნკერშია, ბერლინი, ალყაშია, უკვე მისულები არიან იქ, რომ უნდა დაათქონ და კიდევ ვერ ხდება, რომ რა არის. დაახლოებით ესეთი მენტალიტეტი იკვეთება, როდესაც ადამიანი იზოლირებულია, ის ავტოკრატია
და როდესაც რიჩაგით მართავს ისეთ უზარმაზას სახელმწიფოს, როგორც რუსეთია რა და ეს პრობლემაა, რა თქმა უნდა, სწორედ ეს არის საფრთხე. რაც შეეხება რაიმე სხვა რო ქონოდა პუტინს არსენალში, რომ ამ ომში უპირატესობა მოეგუპოებინა, ის არ დაიწყებდა ბირთულ იარაღზე საუბარს. ეს იყო სისუსტის გამოხატულება და სხვა არაფერი. მშვიდობიანი მოქალაქეობის დაბომბვა სიკვდილი იწვევს უფრო მეტ აგრესიას და არავითარ შემთხვევაში ეს არ იწვევს შიშს. უფრო მეტი შეიძლება უკრაინული ძალები, უფრო მეტ დღეს ახლა ვერ ხედავთ, რომ უკრაინელები აგრესიულად იქცევენ, ძალიან მობიერად იქცევიან. მე ერთ-ერთი ჩემ მეგობარს ველაპარაკე, ერთ-ერთი რაიონის დამცველია, რომ თქვა და პირდაპირ მითხრა, რომ გვეცოდება, რომ რუს ჯარისკაცებს ვესროლოთ, ისე ისეთ საწოდავებში არიან, უბრალოდ ვიჭერთ და მიგყავს იქო და ასეთი რამე მხოლოდ და მხოლოდ მეტ აგრესიას გამოიწვევს უკრაინელების მხრიდან და უფრო ხისტათი მოქმედებენ ისინი რუსების წინააღმდეგ. საქართველოში ერთ დღეში COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინა 992-მა მოქალაქემ გაიკეთა. აქედან 23 სამცხე-ჯავახეთში მცხოვრები პირია. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მონაცემებით ქვეყანაში სულ ჩატარებულია 2,822,060. ერთი დოზით ვაქცინირებულია ზრდასრული მოსახლეობის 47.0%, ხოლო სრულად ვაქცინირებულია 43.4%. საქართველოში ბუსტერი 220,890 ადამიანმა გაიკეთა. კაცობრიობას ომიკრონის გავრცელების პირობებში სიმშვიდის საფუძველი არ აქვს, ამბობს პედიატრი ქეთინო ჯინჭველაძე. ექიმ ინფექციონისტის თქმით, კორონავირუსის ახალი შტამი გაცილებით მარტივად მიმდინარეობს, თუმცა ხშირია ბავშვებში გამოვლინება. ამასთან იმატა ცრუ კრუპის შემთხვევებმა. პედიატრი მშობლებს ურჩევს, რომ ერთ წლამდე ბავშვის ინფიცირების შემთხვევაში, რაც არ უნდა მსუბუქად მიმდინარეობდეს, ჩვილი ექიმთან კონსულტაციაზე მაინც მიიყვანონ. ექიმის თქმით, მსუბუქი მიმდინარეობის დროს ვირუსს ახასიათებს დაღლილობა, სურდო, ცემინება, ოფლიანობა, თავის და კუნთების ტკივილი. ომიკრონის შემთხვევაში ჰოსპიტალიზაცია პაციენტების მხოლოდ 1%-ს სჭირდება. თუ ქვეყნის ეპიდვითარებას ზოგადად შევხედავთ, ჩანს, რომ ომიკრონი დომინანტია. მან თითქმის სრულად განდევნა დელტა შტამი. გაცილებით გაახალგაზრდა და დაავადებულთა რაოდენობა, მათ შორის ბევრია ბავშვებში. პატარებში გამოჩნდა კრუპით მიმდინარე დაავადება, ანუ ლარინგიტი მიმდინარეობს, ლარინგოსპაზმით პატარებში ჰქონდა. ჩვენ ახალციხეშიც ამ ბოლო ნახევართვის განმავლობაში მაგალითად სამი შემთხვევა ამისთანა. იმის მტკიცება, რომ ომიკრონი ისეთი ადვილად გადასატანილია, შეიძლება მოვეშვათ და არ ვიყოთ ფრთხილად ნამდვილად ზედმეტია, იმიტომ რომ არის მძიმე მიმდინარეობის შემთხვევებიც უბრალოდ ბევრად ნაკლები, ვიდრე დელტა შემთხვევაში. საქართველოში კორონავირუსის ახალი შემთხვევები საგრძნობლად შემცირდა. ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით 3840 ახალი შემთხვევა დადასტურდა. ვირუსისგან გამოჯამრთელდა 4692 პირი. 32 პაციენტი კი გარდაიცვალა. ახალი შემთხვევიდან 63 სამცხე-ჯავახეთში გამოვლინდა. აქედან ადიგენში 10, ასპინძა 8, ახალციხე 19, ახალქალაქი 7, ბორჯომი 16 და ნინოწმინდა 3. სამხარეო ადმინისტრაციის ინფორმაციით გარდაიცვალა ადიგენის მუნიციპალიტეტში მცხოვრები 60 წლის მამაკაცი. რეგიონში ვირუსით გარდაცვლილთა რაოდენობა 205 გახდა. ერთ დღეში გამოჯამრთელდა 112 პაციენტი. თვითიზოლაციაში იმყოფება 657 პირი. COVID კლინიკებში მკურნალობს 115 პაციენტი. გამოშვების დასასრულ სამინდის პროგნოზის დროა. სინოპტიკოსები ხვალიდან ამინდის გაუარესებას და წვიმას ვარაუდობენ. 3 მარტს ახალციხეში დღისით მაქსიმალურ ტემპერატურას 15, ღამით კი 1 გრადუს უნდა ველოდოთ. ბორჯომში დღისით 13 გრადუს ვარაუდობენ, ღამით კი 2. იწვიმებს ასპინძაშიც, ტემპერატურა დღისით 13 გრადუსი იქნება, ღამით კი 1. ადიგენში ჰაერი 9 გრადუსამდე გათბება, ღამით კი 0 გრადუსიან ავარაუდები. რაც შეეხება ჯავახეთს, აქ ღამით ყინვა ნარჩუნდება და თოვას ელიან. ახალქალაქში დღისით 7 და ღამით -2 გრადუსი იქნება. ნინოწმინდაში სინოპტიკოსები 5-სა და ღამით -5 გრადუს ვარაუდობენ. რეგიონის კურორტებზე ნალექია მოსალოდნელი. აბასთუმანში დღისით მაქსიმალურ ტემპერატურას 8 გრადუს, ხოლო ღამით 0-ს ვარაუდობენ. ბაკურიანში დღისით 9, ღამით კი -3 გრადუსი იქნება. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ტემპერატურა დღისით 12, ღამით კი 4 გრადუსი დაფიქსირდება. ასეთი იყო 2 მარტის საინფორმაციო გამოშვება. ექო სტუდიაში სირუშა ანტონიანი მუშაობდა. მე ჯამრთელობას გისურვებთ და პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის.